Mihail Saakashvili, sos noiembrie gatsemuli, es garantia vertii setim care aghmochnida rogors lideri situasie epereba. Sasamartlos am chartui de nargasula erti cuireda partia si moulene biimazem zimet ganvit harda vidre akamde an odesme. Susta dam ganskade bidan titkmis povoldre, Khabeishvili represiuli mankana rogors amas tavat partii sevrebi amboben, kidev upro gausatlisi gakhda. Im atiata s-a bitat amuncheva, Swiss, Harzet, Martla, Idga, Artieda, AKB-s metode bit. Ted Billet, Swiprioles, Nandu, Adveric, Neva, Gama, Telemel, Dakidan, Gamum, Dinare, Adamien, Maromel, Mas, Artis, Uahlus, Imegobre, Bitat, Arabi, Dapiris, Filipam, Demi, Juanda, Kahlisha, Partia, Etiline, Bos, Kuipresidan, Mirebuli, Gildo, Sheir, Gos, Tatatos, Anandepo. Hobis Sakrebulos, Naționalul Rimozrobis, Tertmedic Euridan, Atim Mihail Saakashvilitan contact cu Tuebia, am avut stilops. Partii Dampuznebel, Sakutari Partii Euridan, Mahma Amdrom de Vermiat Sudines. Urieta s-a zdat Hitli, sa parlamentul Arcevnebam de Cotahni Tadre, Tower opozițiul Partia și Arițian, da Verts Arcueven, Vin, da Saidan Martaus Partias, Romulsic Cecnis, Pirveli Vetridan Irishebien. Takutar partiași nandul adevărat, antara promovul martulvaza, cu iprosidan vin mei martebude, se strân partiași nandul adevărat. Tavar opozițiul partia Shehla Kwella Khudebarum Viva Medis Clinicii de Nam Partii Smartui Sadawe Maukwet Shratuia Shwakwegana Shigada Inatsula Mihail Saakashvili Partia Ze Gavlene Bishe Suste Bishe Sehebechui Polo Drus Ganuitare Bulma Maulene Bmakide Uproga Amkara Rogurt Shabei Shvili Smocina Aumde Gebi Amboben Isebe Rogurt Shwakwella Zime Gada Cvetile Biskuals Am Procesepsats Kuipro Samde Mivgavart Ziritat dros bolo ori celia ikatarebs, sadats Mihail Saakashvilia. Ikneba es Rustavisa tu Gudanis sikhrebi. Gorisa tu Viva Medis samedicino palata. Lideris patimrobis titkmis artser dres. Tsvidarias protestis gareshe archaulia. Es ertkuleba mas tanamdebobis pasat dauchda. Ori celitzadia adamiani ციხეში უდანაშაულოდ ზის და ვიღაცა სხვა უნდა გაეპროტესტებია ეს. ვიღაცა სხვა უნდა გამოეხატა ეს პროტესტი. ეს მე ვიყავი ეს ადამიანი და ესე იგი მე არ უნდა მჯდარვიყავი, ეს არის უკანონობა? Hobisa da Potis, Naționalul Rimozrobi, Sakrebulovebi gamonaglesi ar aris. Regionul Ertobac, ina sarčevnot, titkmis khvela rayonshi moshtrilia. Partiis tsevrebis khratvis cin archeul tamšdomares arendobian. Partiashi arts imis jerat, rom Khabeishvili Mihail Saakashvilis gzis am partiis gaertianebis ideis ertkulia. Erti aris is jera partiis tsevrtan natsils da meore rasaketebs tavad Levan Khabeishvili. Pasuhma ar da agomna. Khabeishvilma misi gadadgomis motkhovnas akhali iniciativa daupirispira. Gavzardot politikuli sabjo. Am მოწოდებით მიმართა პარტიას და Mihail Saakashvilis ერთობის მანიფესტის სახელით ნაციონალური მოძრაობის ოფისში პოლიცსაბჭოს ყოფილ წევრებს დაელოდა. Ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს მიმართავ, რაც გულისხმობს ნაციონალური მოძრაობის პოლიცსაბჭოს გაფართოებას პრეზიდენტ სააკაშვილის გამარჯვების კოალიციის ლიდერის ინიციატივის შესაბამისად. Am განცხადებიდან ზუსტად 4 საათში პარტიის ოფისში ახალ თავმჯდომარესთან დაპირისპირებული თითქმის არცერთი ლიდერი არ გამოჩენილა. Მივიდნენ მხოლოდ ისეთები, რომელთაც ხაბეიშვილთან რაიმე პრინციპული შეუთანხმებლობა არც ჰქონიათ და ზოგიერთი პარტიიდან არც არასდროს წასულა. Ცხოვრებაში არ ვიყავი ჩართული არც აქტიურად, არც წინა, განსაკუთრებით არც წინა პოლიტიკური საბჭოს წევრობის პერიოდში და აი ამ პერიოდში მუდმივად რჩებოდი ნაციონალური მოძრაობის წევრად. Zogiertistvis politsabchos tsevroba isedats gadatsqvetili iqo da akhla es upro dachkarda. Regionalur sabchos khelvaneli var imedetis da politsabchos shemtsevroba isedats logikuri iqo am shemtsovashi, magram amas u protsedura jirdeboda, chto sheizleba droshi khatseligos amovi manifestma untsami sashvaleba ro am tsentralur politsabchos shemoertseboli da იყვნენ ისეთებიც, რომლის პოლიციაბჭოდან წასვლა მხოლოდ იურიდიულმა ნიუანსებმა გამოიწვია, რაც შემდეგ გაუგებრობის მიზეზად იქცა.
მე მაშინ პოლიციაჭოს სტუმროზე ჩატარდა დამიბარეს. მე მოხდა ისე რომ არ მოვედი ამ სტუმაზე, მე გავიგეს ყველაფერი, ის კითხვა მქონდა გარკვეული იურისტების, გარკვეული პასუხი მივეცი, მივიღე. მე ვახაბეიშვილმა ასეთი სულ 20 წევრი წარადგინა, თუმცა პოლიტიკური საბჭოს კარი ფართოდ გაღებული დატოვა და მაშინ შესვლისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა მათ, ვინც სავარაუდოდ ხაბეიშვილისკენ მიმავალ კარში არასდროს შევა. მაგალითად ეკა ხერხეულიძე. ხერხეულიძემ, რომელიც სააკაშვილის უახლოესი გარემოცვის რიგებში მოიაზრება, პარტიის ოფისში მისვლის ნაცვლად სოციალურ ქსელში სტატუსი გამოაქვეყნა და ახალი პოლიტიკური საბჭო გაიაფებულ ტურფას შეადარა. თუმცა პარტიის თავმჯდომარისთვის პარტიული რიგებიდან გასული წევრების რაოდენობა ბევრს მაინც არაფერს ნიშნავს. ვინც მაგალითად არც იქანა მიიღონ, არც აქანა მიიღონ და არც ადარუნდა, ეგ ამას ახლა მე. ამიტომ ჩვენი საქმე ის კი არ არის, რომ რაღაცა ეხა კონკრეტულ ადამიანებს ნერვებზე პირობითად მასაჟები უკეთო. ჩვენი საქმეა ბრძოლა, ამას ვაკეთებ. ბრძოლა ლევან ხაბეიშვილს ახლა პარტიის გაერთიანებისთვის ნამდვილად მოუწევს, რაც თავმჯდომარეობის ცხრა თვეში მოახერხა არის ის, რომ ახლა თანაპარტიელთა მოსასრებები იმაზე მეტად არის ერთმანეთს დაშორებული, ვიდრე ეს ცხრა თვის წინ იყო. ნაციონალურ მოძრაობაში იმასაც ამბობენ, რომ ხაბეიშვილმა ნიკა მელიას მიერ ამეთერში კეზერაშვილის ოლიგარქად მოხსენიების გამო წინა მორბედზე შური ცხრა თვის შემდეგ იძია და ყოფილი თავმჯდომარის პარტიიდან გარიცხვის გადაწყვეტილება პარტიის ოფისის ნაცვლად კეზერაშვილის ტელევიზიაში გააფორმა. ბატონო ლევან, ირიცხება თუ არა ნიკა მელია ნაციონალური მოძრაობის რიგებში? არის თუ არა ის ოფიციალურად და ფორმალურად პარტიის წევრი? აი, არის ირიცხება. მომიწერეთ ხელი ამას. არის ირიცხება, რა ვიცი. ამ ტელეგათავისუფლებით ხაბეიშვილმა პანდორას ყუთი გახსნა. პარტიის დაჟიანი წევრები ერთმანეთის მიყოლებით ახლა უკვე აღარ მალავენ, რომ ნაციონალური მოძრაობის მართველი ორგანო არა პოლიტიკური საბჭო, არამედ კვიპროსული კლუბია. ამ კლუბს საკუთარი დებულება და საკუთარი იარაღიც აქვს, რომელიც მათივე მტკიცებით ახლა ლევან ხაბეიშვილის ხელშია და პარტიის დასაშლელად გამოიყენება. შემრიგებულ ყრილობას რო ელოდები და ამ ყრილობაზე უცებრო გამოაგორებენ, ანუ პირველი ვაგონი გაშემოაგორეს ბუშტები რაღაცეებით, რომ უი რაღაც შევრიგდეთ, რაღაცა ეს პირველი პუნქტი და ამას მეორე რაღაცა შემოყვა ეს კვიპროსის დანამატი, სადაც ეწერა, რომ აი თქვენ გააცხრილავთ, დააცხრეთ დეციმაცია, ყოველი მეათე დაიხურიტება და დააჭერინეს ისა, რა ქვია, მაუზერი იმას ხაბეიშვილს და ეხა ვინც რაღაცას იტყვის, აბა შენ დაახალე და ხაბეიშვილი დავალებებს, თუ ასეთი ნამდვილად არსებობს, შეიძლება ითქვას, რომ კარგად ასრულებს. პარტიულ საქმიანობას ჩამოცილებულია ყველა, ვინც ან კეზერაშვილ მერაბიშვილის, ან თავად ხაბეიშვილის წინააღმდეგ გააკეთა განცხადებები. ეს კუტოკი, ესე ვთქვათ, ეს სასტავი, რომელიც თulis რო ძალიან მაგარი ტიპები არიან, იგებენ ამ გააწყვეტილებებს, მაგრამ თან რა უნდა, რომ მიიღონ ასეთი გააწყვეტილებები, პარტია მიიყვანონ გრევამდე და მე ეს ყველაფერი რო პრობლემა გახდება, ვაი, აბა რა ვის უშვებო, თავს ეხა მეგობრებო, არ ვიცი, იქ შეიკრიბებიან კვიპროსზე თუ Skype-ით რაღაცა ერთმანეთთან და აი მიშას შევტენოთ ეს ამბავი. მიხელ სააკაშვილი როგორც ირკვევა, ახლა ნაციონალური მოძრაობის რეალური მართველობის განტევების ვაცია. თუმცა რატომ თამაშობს სააკაშვილი კეზერაშვილ მერაბიშვილის თამაშს და არის თუ არა რაიმე გარიგება პატიმარ ლიდერსა და მისივე მთავრობის ყოფილ ძალოვან მინისტრებს შორის, ეს უცნობია. თუმცა პარტიაში დღეს მაინც არიან ისეთები, ვისაც ბოლომდე სჯერათ, რომ პარტიის მართვის სადავეები ახლა ვივა მედის პალატის პატიმარმა საკუთარ ხელში აიღო. ფელი ამ დისკუსიების შედეგად და მიხელ სააკაშვილმა შეიძლება ითქვას აიღო ხელში მართლა, როგორც თქვა, პარტიის მართვის პროცესი, რამდენადაც ეს შესაძლებელია. ნაციონალურ მოძრაობაში იმედი აქვს, რომ სააკაშვილი 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებზე გამარჯვების მთავარი გასაღები იქნება, თუმცა რა ფორმით, ეს ამ ეტაპზე ისეთივე ბუნდოვანია, როგორც პარტიის მენეჯმენტის გადაწყვეტილებები. ვივა მედის ყველაზე ცნობილ პატიმარ პაციენტს ნაციონალურ მოძრაობაში ახლა მხოლოდ ფორმალური როლი აქვს. ის რაიმე სახის ოფიციალურ თანამდებობას ვერ დაიკავებს. ერთადერთი მიზეზით სააკაშვილმა უკრაინაში თანამდებობის მისაღებად საქართველოს მოქალაქეობა საკუთარი ნებით დათმო და უკრაინის ქალაქი გახდა, თუმცა პარტიაში მაინც სხვა მოლოდინი აქვთ. დავალოდოთ, ძალიან საინტერესო პერიოდი გველისება. ეს პარტია არის პრეზიდენტ სააკაშვილის დნმ-ის მატარებელი და პრეზიდენტ სააკაშვილის იდეების განმახორციელებელი. შესაბამისად, ის სულისკვეთება, რომელიც ეს დააფუძნა და რა მიზნებიც ჰქონდა, იმ მიზნებს შეასრულებს პრეზიდენტ სააკაშვილთან ერთად. არჩევნებამდე, როგორც ჩანს, პარტიას პოლიტიკური ტრანსფორმაციის რამდენიმე ეტაპი ელოდება. ერთის მხრივ კეზერაშვილ მერაბიშვილის არაფორმალურ მართველობას, რომელსაც ამავე დროს მიხელ სააკაშვილის ფაქტორი ემატება, შესაძლოა კიდევ ერთი პოლიტიკური წახნაგი გაუჩნდეს ნიკა გვარამიას სახით. მას პოლიტიკური ამბიციები უკვე გაცხადებული აქვს. პარტია კი, რომლის სახელითაც ის საკუთარი მიზნებისთვის იბრძოლებს, ჯერ არ ჩანს.
teoriaze romelic ehla. A trialeps rom naționalor mudraobas dar a guaramiam gabunias helit. Gabunias provocațiilor zogjer aset shedegebs atsiqvs kholme. Sasargeblo iqo es shedegi chemtvis piradat job da arqopiliqo mara ra qiqa chirki arsebos is jobia ro garet moides ro antebiti procesi chakres. Antebiti procesis chaknoba gabunia mameterši Levan Khabeishvili tsinaomden galashkrebit sada. Mashin Nika Guaramias shemtsvelma pirdapir tkva rom Khabeishvilis gamo natsionalur mozdraobas khars aravin dauchers da partias akhali tavmjdomare shchirdeba. Khabeishvili ziritarat bebis tanas mkonia otesme urtiertoba araseriozulat aghekvamen uares shemtkhvashi dascinian da ase shemdeg. Khabeishvili tu ragatsas gaaketebs aruchi ragat wau ragatsa chirdeba rodesats ais qolaperi dagavichdeba da mashi kurkumaloits agar dainakha. Gastuara naționalul mozdraobashi bolos ganvitarebuli moulenebis ukan Nika Guaramia da khedavt tu ara tsratvis tsin archeuli tavmjdomaris tanamdebobidan chamotsilebis proces. Rogorc chans mtavari arkhis damfuzrebels jer partia ar sheurchevia da is procesebs shoridan aqvirdeba am politikuri velis mosuptavebis sakutar strategias akhortsielebs tu naționaluri mozdraobis sasargeblot gaaketebs archevas partiashi mas tsinaagmdegoba ar shekhvdeba. Kezerashvilis Kiprosis klubis ert-erti tsevri visats partiis salaru Abaria, ghia datschadebs rom Nika Guaramiastvis naționaluri mozdraobis gari ყოველთვის ღია. Ჩემი პირადი მეგობარია, ასევე ახლობლობს და მეგობრობს ძალიან ბევრ ჩვენ თანაპარტიელთან, ასე რომ თუ ეს მისი გადაწყვეტილება და სურვილი იქნება, მისი პარტიაში და პარტიულ ცხოვრებაში ინტეგრაციას ჩვენ მხოლოდ მივესალმებით. Ახლა მთავარი გადაწყვეტილება როგორც ჩანს კვიპროსის კლუბმა უნდა მიიღოს, როგორ გააგრძელებს ნაციონალური მოძრაობა წინა საარჩევნო მზადებას და რა კონფიგურაციით წარდგება ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტია ამ მრჩევლის წინაშე. Თუმცა მანამდე პარტიას წინ კიდევ ერთი გარდამტეხი პროცესი ელოდება საპარლამენტო სიების ფორმირების სახით, რომელიც კიდევ ერთი დამატებითი შესაძლებლობა იქნება იმის მისახვედრად, სად დაიწერა სიები კვიპროსში, ლონდონში თუ თბილისში და რეალურად ვინ მართავს პარტიას. We'll be right back.